შენ რო ინატრე ჭვიშტარი. გაგიკეთე თამრი. ჭამე გეხვეწები თამრი, შენ შემოგევლე თამრი. ხო იცი როგორ მიყვარხარ, მეტი შეჭარი. ლაშიკო, მოდი ლაშიკო ისაუზმე, მოდი, მოდი. არა იყოს ქეთევან, ჯერ მეზობლები დავაპუროთ და მერე. მე მგონი ამას ეს ხუმრობები ესიზმრება. გემოდარე, შენ შემოგევლე წყარად იყავი, კარგად. ლაშიკო მომისმინე, თამარი ერთი-ორი დღე აქ უნდა იყოს. ვახოს საშინელი ვირუსი აქვს, გაცივებულია ჩემი სიძე და თამარი ვერ ეკარება. აქ უნდა იყოს ჩემი და. მოიცა, როგორ ესე იგი ვახოს ვირუსი აქვს და თამარი ვერ ეკარება? ხო. ყოჩახ ვახო რა. მე როგორ ვერ მოვიფიქრე? მე როგორ ვერ მოვიფიქრე? ქეთინო მართლა ძალიან ცუდად არის ვახონო, თან იცი აი რაზე ვგიჟდებ, რომ ისეთი ფაქიზია ჩემი მეუღლე. ქეთინო ჩაის მიციებდა აი ვანზე და თვითონ გაცივდა. გადაიღე შეჭამე, და ახლა მარტოა იქით ეს ავადმყოფი ადამიანი, ხო? არ აქვს. არა, მე კი მოვუვლიდი, მაგრამ ეხლა ხო იცი ჩემთვის ამ მდგომარეობაში ვირუსი აი გამორიცხული. ხო, აბა როგორ შეიძლება რამე არ ჭვიშტარი ჭამე, ჭამ. მეც ვერ მოვუვლი, იცით, ვერ გავალე ხან ნამდვილად ვახოსთან, იმიტომ რომ ბავშვების პატრონი ვარ და არ მინდა ბავშვებს ვირუსი გამოვუტანო რაღაცა, ჩემიც გაითვალისწინეთ. თამარ, მეც ვერ მოუვლი. კი მოუვლიდი, მაგრამ ვერ მოუვლი, იმიტომ რომ მეზარება. არ გეწყენებს. თამარ. თამარ. რაიმე? მთელ მომეტრე სად არის? აუ, ახო ნახო გთხოვე ნუ გამოდიხარ, შედი. თამარ. ბატონო. თერმომეტრი სად არის? ჩხეიძეებმა გაიტანეს, მარიკასი იყო. ესე იგი ეს მარიკა ხო არაფერს არ გაგიჩენებს რა. გამაგიჟებს ეს გოგო წავალ ერთი მოვძებნი. მე მგონი საძინებელში უნდა მქონდეს სადღაც ჩემი თერმომეტრი უნდა ვნახო. ვახო. ხო. ავად ხარ? კი. ვახო, მომიყევი აბა როგორ გრძნობ თავს? უფ, რა ვიცი, ლაშა რა ცუდად ვარ. თავიდან მამტვრევდა სახსრებში. მერე ყელი ამტკივდა. ცოტა ხანში თავი ამტკივდა და აი ეს სიცხემაც მომცა რა. თამარ, ნახე, პადრე ვარ რა. კარგი, ეხლა ნუ მაიმუნობა რა, რას მაიმუნობ? რა თამარ? არაფერი ვახონა ტყუილად გალაპარაკებს რაღაცეებს. არა, ვახო, მართლა მაინტერესებს. გააგრძელე, მერე წამლები დალიე? დავლიე ლაშა, დავლიე. მაგრამ წამლებზე კარგი ყოფილა თურმე ჟოლოს მურაბიანი ჩაი. ლიმონით. ლიმონით. თაფლიანი წყალიც დავლიე, მაგრამ არაფერმა არ მიჟველა. სიცხე მაინც მიმატებს რა და უფრო ცუდად ვარ. ვახო, იპოვე თერმო აი მე ისა ვახო, მე მეშინია ვერ მოგაწვდი ლაშიკო, აი თერმომეტრი. რა ვიცი ა. კარგი, მე მივაწვდი. აი, თამარ შეხედე, მასხარა კი არა ვარ, კამიკაძე ვარ. ვაიმე. ვახო, გამომართვი. აჰა. ვახო, მართლა რაღაცა არ მომწონხარ შენ მე გამომეტყველებაზე და მართლა ცუდად ასპირინი დალიე? არ გვაქვს. არ გვაქვს? არა გაქვთ ასპირინი. აბა ნუ ეხლა უნდა ჩახვიდეთ. მაშინ მაშინ აფთიაქში უნდა იყიდოთ და ახლა ვინ ჩავა? თამარი ვერ ჩავა, ხო? ხო, ნუ ქეთევანი ბავშვებს ვერ დატოვებს. ვინ დარჩა? შენ ვახო. შენ ჩაირბინე, იყიდი ასპირინი, ამოიტანე, დალიე უცებ და მორჩები. კაი? კარგი ხო ჩავალ რა. აუ ვახონა, გამოდიხარ. იქიდან. აი, აი. მიდიხარ? ხო, წავალ, წავალ. წადი, თუ მიდიხარ, იქნებ ეს მაღაზიაში შეიარე და ლუდი გამომიყოლე, მიდი. მე. ოი, რა სასაცილო ქათამი ხარ? რანაირად სვამ ამ წყალს კაცს რა? აი როგორ? ო, ვიცი, დავინახე იქ როგორ სვამდი. აი, ეს აი რა ეს როგორ უნდა რა იყო შენ? რა დაგემართა რა? ვა, შაღაბაზ. არაფერი ვახვერებ რა, არ შეიძლება. შენ რა დაგემართა იქ რომ შემაშლი რა, ვაიმე რო ყვიროდი რა იქ. ჯერ ერთი მე იქ ვმღეროდი. ხო, არ გაგიგია შენ ეს სიმღერა? ვაიმე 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 გული მე გული მე ვაიმე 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 უიმე უიმე არ იცი ხო? უი რა ხარ რა. კარგი იყო შაჰაბაზ. რა მინდა იცი გითხრა? შენ ჩემი ვალი გაქვს 30 ლარი. რატო? რა რატო? რატო? 30 ლარი რატო მაქვს? რატო? დაგავიწყდა, აქ ჩვენთან ხო ყველაფერი გაყოფილია გენაცვალე. გადმოხვედი დღეს ხუთჯერ ჩემ ხაზზე. დიახ, საზღვარი დაარღვე და გადმოხვედი ჩემთან, მიყურე. შენ მე მომისმინე. ჯერ ერთი მე შენი არაფერი ვალი არ მაქვს და მერეც მეორე თუ ხუთჯერ გადმოვედი, ხუთჯერ ხუთი 25-ია და 30 ლარი რანაირად მაქვს. მოდი ახლა. მოვედი, ჰა. მოდი. 30. ესეც 6. ვერ თუ მასეა, შენ უფრო მეტი გაქვს ჩემთვის მასე მოსაცემი. რა როგორ? როგორ და რატომ დაარღვია გუშინ ბევრჯერ საზღვარი? ო, გეგონოს, არავითარ შემთხვევაში სხვათა შორის მე გაფრთხილებული მქონდა რატო და არაფერს არ დაარღვევდა. რა გაფრთხილებული ქონდა? რა გაფრთხილებული სიმიდის მარცვლები რო ჩაუყარე ლოგინში ჩემთან, რა გაფრთხილებული ქონდა? კარგი იყო, ხო? იცი. გუგოშები შაყრაც მინდოდა ამირა. შენ შენ ცოტა გაიზარდე რა, გაიზარდე, გეხვეწები რა. მერე იმას ნამდვილ შაჰაბაზ და იმის გავსები რა. გავიზარდო კი არა, დღეს თმების შეჭრას ვაპირებ და შეიძლება ეს უვაშებიც მივაყოლო ზედ. რა. ხო. ისე ეს რატი რა? რა სასაცილო ქათამია რა. ხო. წყალს როგორ სვავს, იცი? როგორ? არ გინდას წყალს როგორ სვავს? მე რა უცნაურია. როგორ? რაღაც ესე წევს და ესე სვავს რაღაც. როგორ მითხარი რა მანე. აი ნახე ესე სვავს. რა აბა? ესე გადამ მოდი. რა იცი ხოლმე რა ეს, რა? ჩააცივდები ხოლმე ადამიანს რა. არ უნდა იცოდე შენი ქათამი წყალს როგორ სვავს? იქნება რა უჭირს, ჰა? არ უნდა დაინტერესდე? გაგიარა ყველა? გამიარა. 35 ლარი. ვერ ახარ შენ რა. თამრი, მიდი შეხედე ერთი, გავიდა უკვე 7 წუთი. ვახუნა! ვახუნა! ბატონო. რა ქენი აბა მითხარი, გაისინჯე სიცხე? კი, ცოტა დამიწია. აჰა, რამდენი გაქვს? 39 და 3. აჰა. ხო ხედავ ფხალის ფოთოლი როგორ გშველის. კიდე დაიდე შუბლზე ვახო. არ მინდა რა. ვახუნა, ძმრიანი წინდებიც ამოიცვი და უცებ დაგიგდებს სიცხეს. ხო, აბა რა სიზმარი, ვინ არის ეხლა, ვინ მოვიდა ეხლა ამისთვის გვცალია, გააღე ერთი ეს. შენელია ვახო, ცუდად არის ლაში. ო! გამარჯობა, შეიძლება გამარჯობა. გამარჯობა, ბატონო? მომისმინე პაატა, ლაშა არ არის სახლში. არა, ლაშა არც მინდა, შენთან მაქვს საქმე ქეთევან, ხო? აა, ჩემთან? კი, შეიძლება დავჯდე. ქეთო, ქეთო. მადლობა. საქმიანი შეხვედრა მქონია, ხო და წვენი მოგვიტანე რა. ხო, ეხლა. ეხლა რა ხდება ქეთო, ქეთო? აბა, ისე მოიცა კარგად მოკალაცდე. ხო, მოკლედ, მოდი მე ვიფიქრე და ასე მოვიქცეთ, შენს ჟურნალში მინდა რომ ჩემი ბარი გავარეკლამოთ. ხო. აჰა, ეხლა რა ხდება პაატა პეტო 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 პაატა. ხო, არც ჟურნალია ჩემი და არც ბარია შენი. კარგი, გასაგებია ქეთო ქეთო ქეთოსია, მომესმინე. რა მნიშვნელობა აქვს მაგას, ხო? მთავარი ჟურნალში მინდა რეკლამა. მთავარი ეგ არის, ხო? აა მომისმინე პეტო პაატა, მომისმინე ეხლა რა ხდება ჩვენთან, ესეთი რაღაცები არ ხდება. გადავიხდი. არ ხდებოდა. ხო და ეხლა დავფიქრდები მე შევალ დირექტორთან, მოველაპარაკები და ვნახოთ რაღაცას გაგირკვევ, გავარკვევ ყოველ შემთხვევაში. ხო? აი ქეთინო, წვენი ეს შენ დაო. ეს შენ პაატა. ნახე წვენი მოგიტანე პაატა და შენსავით ფულს კი არ გართმევ. ის ბარია თამარ. ო, ეს ოჯახია პაატა, კარგი გეხუმრები რა დაგემართა. ხო, დაჯექი, დაჯექი, მოდი ნაკეთკენ დაჯექი ეს. გემრიელია, ხო იცი რა არის? რა წვენია, აბა რა არის, ჰა? მურაბიანი წყალი. დალია, დალია. თამარ. ბატონო. წინდები ვნახე, ძმარი ვერა და ძმრის გარეშე ჩავიცვი. ვაიმე, ვახუნა კარადაში ნახე. კარგი. ეს ვახო იყო? თვითონ ვახო? ხო. მერე რატო არ გამოდის რა? იქ რატო არის, რატო არ გამოდის? ვერ გამოდის? ხო, არა, ვერ გამოდის. აა, დასაჯე? დასაჯე? აიმე! მაგრამ რა არის ხე სახლში შაკეტვა და დამეტანი ის არის სასჯელია კაცო, მაგას ჯობია ანუ კუთხეში დააყენო, ან ბუქნები გააკეთებინო, არ რაღაც ეს დაიჯა რა არის ვერ გავიგე რა. ეს ვერ არის ხო კარგად? აიმე, რა ვიცი თამრი, რა ვიცი, იმხელა ბიზნეს წინადადებებით კი მოვიდა აქ და შემობრძანდა ვერ გავიგე, რატო ვერ ვარ, რა შეიძლება ვიკითხე? ჩვენც რატო არის დასჯილი ვიკითხე უბრალოდ რა, რატო ვერ ვარ? არა, მომისმინე ახლა პატა, დასჯილი კი არ არის, უბრალოდ ვირუსი აქვს ვახუნას და ახლა მე რო გადამედოს ამ მდგომარეობაში, ნუ ხო იცი ჩემი ვირუსი აქვს ვახუნა? ხო, ბავშვებს ქეთინოს ახლა არ არის სასურველი. უი, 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 რას ლაპარაკ? რას ჰა? მარტო ვარ ეხლა სახლში? ხო, მარტო. ხო და შევალ მერე გავამხიარულებ რაღაცას ვიზამ კაცო მოიცა რაღაცა უმღერებ უცეკვებ აი ეს რაღაცა. სულ გააგიჟებს ეხლა ვახოს, ასო გადაიყვანს ჭკუიდან ვახოს. პაატა, მომისმინე, ახლა მე ძალიან მშვიდად გეტყვი. ეხლა შენ ნუ შეხვალ ვახოსთან, იმიტომ რომ ეხლა ნანიკო უნდა მოვიდეს. ვახუნა ვერ წავიდა სამსახურში აი ამ ვირუსის გამო და თურმე რაღაც საბუთებზე მქონია ხელი მოსაწერი ვახუნას და ამიტომ ნანიკო მოდის სამსახურიდან რომ მოუტანოს ეს საბუთები. ესე იგი ეხლა ვახო ვერ მიდის და ნანიკო უნდა მოვიდეს? დიახ, დიახ. უფრო უი, უი, უი. არა. მომისმინე ჩვენ ეხლა აგერიათ. ეს არის სხვანაირი, ეს უი, უი არ არის, ეს არის გახარებული. უი, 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 აი ეგეთი უი, უი. და მიქნები, რატო არ წავიდე? სულ შენ გააგიჟე. ვინ ხარ? მე ვარ, რა დაგემ? არ მომიყარო. ფული არა მაქვს მე. ფული არა მაქვს, რაც არის ამ სახლში შეგიძლია წაიღო. დათო. ხმა. მოიცა, ყველაფერი შემილია, წავიღო? კი. ქათამსაც ესე გამატან? რა? ქათამსაც გამატან? ვერ გავიგე, ქათამსაც გამატან მეთქი? ამირა შენა ხარ გასე? ვაიმე, ვერ გიცანი ამირა, კიდე კაი ეგ მითხარი, აი ქათამით გიცანი, ქათამსაც გამატან, კიდე კაი მითხარი, თუ რაღაცას დაგიშავებდი ნამდვილად რა. ხო, აბა სულ ქათამმა გადაგარჭინა, სულ არ გეტყობოდა როგორ შეგეშინდა. რა ეს ერთი გეხვეწები რა, ძალიან გთხოვ, სახეზე რამე აიფარე. რატის გული არ გაუხეთქო. კარგი, ეხლა რა იყო, რა მოგივიდა, რას დამციმი რა, არ უგავარ ეხლა ბრედ პიტს? ჰა? არ უგავარ? კი, შენ ადრეც გავდი. ხო, არა? აი. ხო, როგორ არა? ხო. ელიაოზე რო გავიარე, ამბობდნენ ბრედ პიტი იდგა, ბრედ პიტი იდგაო. ესე რა არის, იცი? სარკეში ეხლა რო ჩავიხედე და რო უყურებ ჩემ თავს, უცხო ადამიანი მელაპარაკება. დავიჯერ ეხლა მე აი ესე ვგავარ ქურდს. აა, ხედავ ამირან, აი მე ეხლა მინდოდა გადამეხადა რაც მქონდა დარჩენილი შენთვის ბინის კირა რა. მაგრამ მე რა ვიცი, ამირანი ხარ შენ? აბა ვინ არ რა ვიცი მე ვინა ხარ? ამირანი ვარ, აბა ვინა ვარ? არა, გენაცნობი, მარტო. რა არის? თათო. ლაშა და ირაკლი არიან. გინდა შევაშინოთ, რომ ვითომ მართლა ქუნდი ვარ? მოიცე, მოიცე, მართლა ქუნდი კი არა, მე ვიცი რასაც გავაკეთებ. შედი ოღონდ დამიჯერე. მიდი, მიდი, შედი დაიმალე. დამიჯერე. მიდი, მიდი, მიდი. მოდივარ. დათო. აი ხო ვაპირებდი თქვენთან შემოსვლას რა. თქვენი დახმარება მჭირდება. არა მაქვს. რა? მე უმუშევარი ვარ. მოიცე ერთი წუთი, სხვა რაღაცა უნდა მე, უბრალოდ მე კი არ მჭირდება დახმარება, ამირანს სჭირდება. ამირანს? ხო, აბა. რა უნდა? დაჯექი. დაჯექი, დაჯექი. შენ კი არა, თქვენ იცოდით, რომ ამირანს ძმა რო ყოლია? ყოლია? ხო. რა, თვითონაც არ იცოდა და ახლა აღმოაჩინა? ერთ წუთი რა მომისმინე რა, შენ რა სერიალების ყურებამ და უსახკრობამ სულ გადაგრია რა. დამიგდე ტყუილ რაზე გეუბნებით? ამირანს ჭირდება ჩვენი დახმარება. ხო. და აი ეს რატო ეხლა? ხო, რატო? ეს ძმა არის კრიმინალი. ყაჩაღი. ქურდი. ხო. ხო. მთელი რუსეთი უჭირავს ხელში. მოიცა. მოიცა. პუტინია ამირანის ძმა? მარტო რუსეთი თუ სნგ ქვეყნებიც? არ რა, თქვენ ხო სერიოზულად ვერ დაგელაპარაკებათ კაცი რა. გეუბნები დახმარება ჭირდება ამირანს მეთქი. უნდა მოვიდეს ეხლა რაღაცა მოვა და გვითხრა რომ ჩემ მოსვლამდე სახლში დააკავეთო არცად არ გაუშალათო თორე ხო იცითო ეხლა ან პოლიცია დაიჭერსო ან რაღაცა შარდს გადაეყრება. თავის ძმას. ხო, თავის ძმას, ხო. რა გავაკეთოთ, დავეხმაროთ თუ არ დავეხმაროთ? დავეხმაროთ, მოვიდეს მე რა გინდა ვერ გავიგე რა, რას გვაშინებ ვერ გავიგე ამირანის ძმით რა, ვალი გვაქვს მაგისი ჩვენ. რა ვიცი. თუ რა მაგის ძმას ბინის ქირას არ უხდით თუ რა. აბა ვახო, მოვიდა, ჩაი მოვიდა, დალიოს ვახომ, ჩაი დალიოს ვახომ, ჩაი, ვახო, ჩაი და აღარ შემიძლია რა პატარა. დღეს უკვე მეათე ჭიქაა რა. ვახო, ნუ წუწუნებ, იცოდე, ნუ წუწუნებ, თორე თამარი მოვა ეხლა, ვახო. პატარა. რა გინდა? დადე მანდ მაგიდაზე გაგრილდება და მერე დავლევ კარგი, ცხელია. კარგი, მაშინ ვაშლი შეჭამე, ვაშლის მოკიტან სამზარეულოშია გამოგიტან. არ მინდა, არა. შეჭამე ვაშლი, თორე ლაშა მოვა ეხლა და შეგიჭამს იცოდე. შეჭამე ვაშლი. ოხ, მეუბნები დამიჯერე. უი, შეუჭამიო უკვე. აგი? თუ გითხარი? პატა. ბატონო. წადი შენ. სად წავედი? სადაც გინდა წადი. რას მეუბნები? მომისმინე. ეხლა მე ვარ უკეთესად. ხო და წადი შენ, დიდი მადლობა ყველაფრისთვის. მეტი რა გითხრა? რას მეუბნები ეხლა შენ სად უნდა წავიდე? სად უნდა წავიდე, ჰა? შენ არ გაგიგია ის როგორ მიგატოვო გაჭირვებაში, ის რო არის არ გაგიგია შენ ძმა-ძმისთვისაო, მერე როგორ არის არ ვიცი, მაგრამ ხო ძმა-ძმისთვისაო, ჰა? სად უნდა წავიდე, ეს მეუბნები, აბა? გეუბნები კარგათა ვარ, რა გითხრა მეტი? მე კარგად, რა ნიშნავს კარგად ხარ რა? მე ნანიკო უნდა მოვიდეს და მე ეხლა აქედან სადმე წავალ? რას მეუბნები შენ? მე ნანიკო უნდა მოვიდეს. მიდი, სიცხე რამდენი გაქვს? სიცხე რამდენი გაქვს მითხარი? მოიცა ვნახავ, მოიცა. მითხარი. აჰა, 38. ხო, 38. ხედავ, აი, მოვედი, მოგხედე, მოგიარე და უკვე კარგად ხარ, უკეთ ხარ. უკეთ ვარ. არ არის ეს სწორი, გაიზომე, თავიდან გაიზომე, მიდი. ეხლა არა გავიზომე, აღარ მინდა მეტი ვა. ხო, ნუ წუწუნებ, ბევრებს ნუ მიშლი, გაიზომე რო გეუბნები იცოდე სიცხე. გამომართ თერმომეტრი, გაიზომე სიცხე ეხლა იცოდე. გამარჯობა. ვა! ნანიკო, მოდი. კარი ღია იყო და მოდი, მოდი. მოდი. გამარჯობა ნანიკო, როგორ ხარ ნანიკო? კარგად. როგორ ხართ ბატონო ვახო? რა ვიცი, აბა, მაინც ახლოს ნუ მოხვალ, არ გადაგედო. ხო, არ გაკოცებთ. ხო, ვახოს მაგივრად მე გაკოცებ. დღეს გახდით ცუდად ბატონო ვახო? კი, დღეს გახდა ცუდად, დღეს გახდა ცუდად, მიწ. დღეს გახდა 10 საათზე გახდა ცუდად მე გავიგე 11-ის ნახევარზე და ეგრევე გამოვქანდე და იმის მერე აქ ვარ ვუვლი, მე ვუვლი. ისა პატა მივლის, აი ესე გადამყვათა ძალიან კარგად მივლის, ძალიან კარგად. აი საფრთხე. ნანიკო, მე ვუვლი, აბა იცი რა ყურადღებიანი ვარ ნანიკო. ნანიკო, ესე კომფორტულად. ფუტულად ნანიკო. იცი რა ყურადღებიანი ვარ, მეგობრები მეუბნებიან რომ შენო აი ესე მეგობარს რო ესე უვლიო. ხო წარმოგვიდგენიაო რომ ან ოჯახის წევრსო, ან ცოლს როგორ მოუვლი ხო წარმოგვიდგენიაო ნანიკო, აი ეგრე მეუბნებიან ხოლმე. აი უყურე როგორ უვლი ნანიკო, უყურე ვახო, ვახო აბა, დალიე ჩაი ვახო, გაცივდა, ვახო, ჩაი დალიე ვახო. ეგ რაღაცა. ვახო და აღარ მინდა არა. ხო თუ დაგასხია ჩაი ცოტა და ნანიკო, აი შენ რომ მოხვედი ნანიკო, იმის მერე ცოტა თვალებში გამოიხედა თორე იცი რა ცუდად იყო? ხვალაც მოვალ. ხო. არა, არა, ნანიკო, მე უნდა ხვალ აღარ ვიქნები, უნდა მოხვიდე ნანიკო, აი ისე ცუდად არის რომ ხედავ რას ეძახის, ხვალ აღარ ვიქნები ცუდად, საიდან ის რო აღარ იქნები? რა 22 სიმპტომია დააკვირდი, ადამიანს გონია რომ ხვალ იქნება კარგად. მთელი ერთი კვირა იქნება ესე და უნდა იარო ნანიკო, ეხლა რა მოვა ესე ცუდადაა? გახველებთ ბატონო ვახო? არა, რა მახო. რას ქვია არ ახველებს, ვახო. ჩაი მოსვი და მაღლა აიხედე უცბად, მიდი. მიდი, უცბად. მოსვი და უცბად მაღლა აიხედე, მიდი. ხო გეუბნები, აი ესე ახველებს მთელი დღე ნანიკო. მთელი დღე აი ესე ახველებს. და სიცხე რამდენი აქვს? სიცხე? აი. სიცხე მოიცა. მომეცი ერთი. მოიცა. მომეცი. აა, ნახე. უი, უი, ნანიკო 39 და 9. ნახე. რა, მაჩვენე? გაჩვენო? ხო, მაჩვენე. გაჩვენე ნანიკო. აი ნახე. ე. არაფერი დაიფერთხა გზაში ეხა მოძრაობის დროს დაიფერთხა და რა იქნება 37 7 თუ იქნება, მეტი კი აღარ იქნება. ხო, ზუსტად მასია. თუ მაღალი სიცხე აქვს, სასწრაფოს ხომ არ გამოვუძახოთ? მე და შენ? ნანიკო, იცი რა არის? მოიწიე ნანიკო. ეხლა მაგას სასწრაფო რად უნდა ნანიკო? სასწრაფო ხო, სასწრაფოა რა, ხო და რა არის ეხლა სასწრაფო? მაგას უნდა ჰაერის გამოცვლა და მე და შენ კინოში უნდა წავიყვანოთ ბატონი ვახო, ხო? სიცხე აქვს ბატონ ვახოს. გასაგებია, ვიცი რომ სიცხე აქვს და ამას დავსვამთ წინა რიგებში რო არ გადაგვედოს. მე და შენ დავჯდებით უკან, რო არ გადაგვედოს ნანიკო. ბატონო. მიდი რა ერთი ცხელი ჩაი მომიტანე, ოღონდ შაქარი ჩაყარე შენ. ჩაი, რა დროს ჩაია ნუ შემაწუხე რა ვახო რა არის ამდენი ჩაი ვერ გავიგე. მე 12 ჭიქასვა უკვე დღეს რა. ჩაი. აი ესეთ ყურადღებიანი ვარ ნანიკო. ჩაი რა, ჩაი ვახო, კარგი რა. აჰა, ლაშა, უყურებ? კი. მე კი ნუ მიყურებ, ამას უყურე, კაცო. უყურე, შეხედე რას თამაშობენ რა. შეხედე რას თამაშობენ, უყურე რა. მეხუთედ უყურებ უკვე ამ თამაშს რა, ამ ფინალს ბარსელონა მანჩესტერი არ მომბეზრდება ამის ყურება. სულ დავჯდები და ესე უყურებ ხოლმე რა. დაიმახსოვრე რა. ძალიან გთხოვ, დაიმახსოვრე, მე ყოველთვის არ ვიქნები, ხო და დაიმახსოვრე ჩემგან, რომ აი ეს არის ნამდვილი ბარსელონა რა. ნუ შეგენაცვალე რა. აღარ შემიძლია რა. აი მე კიდე ამ ფილმის ყურება არ მომბეზრდება არასოდეს. დაიმახსოვრე. მე ყოველთვის კი არ ვიქნები. ხო. აი ეს არის ნამდვილი შარლიზ ტერონი. ეს. ო ამინა ხო მახსოვს ღავა ვტყილა ამათაც ვეტყვი რომ არცად არ გაუშვებთ სანამ შენ არ მოხვალ არ გაუშვებთ არა არ გაუშვებთ გოდერძის ხო? კარგი ოხ როგორ ნერვიულობს? ვინ? ვის არ გაუშვებ? ვინ გოდერძის? ვინ მოდის? რას აკეთებს? დაგავიწყდა? რა დამო? დაგავიწყდა? რა? ამერენი ძმა გოდერძი კრიმინალი აქ რომ მოდის და ჩვენ რომ უნდა დავხვდეთ არ უნდა გაუშვათ სანამ ამინანი არ მოვა ა? აქ მოვა? ხო. მოვა რა, მოდის უკვე. წუთი აქ იქნება. მე. ხო. თან ძალიან საშიში ყოფილა გოდერძი. რას ლაპარაკობ? აბა. ესა. ირაკლი. ახლა გამახსენდა კაცო. ვახო არის ავად სიცხე აქვს დავხედავ ერთი რა შეიძლება. როგორ არის და მოიცა კაცო, ჩემ ვახო ხულას სიცხე აქვს, მე ექიმი კაცი აქ წყნარად ვიჯდე კაცო. რას ლაპარაკობ? წამოდი ერთად დავალ რაღაცა სიცხე დავუძანებ, ხედავ რაღაც ამან დავალევინებ, ეგ დამელოდე მეც მოვდივარ. შენ მიხედე. სად მიდი? ვაი. არ გააღო. რას ნიშნავს, რას არ გავაღო? რა და მაგას ნიშნავს არ გააღო დაანებე თავი მაგაზე. არ გამოვა. იცი რო აქ ვართ. რო არ გავაღო შემოამტვრევს კარებს. აბა კრიმინალია რა. კრიმინალები ამტვრევენ კი. ეხა მომისმინეთ. ჰა. ხელებით არ ელაპარაკებით, თვალებში არ უყურებთ. გასაგებია? არ ეკამათებით. ნერვიული ყოფილა ძალიან. შენ კიდე არ უთქვა სად მუშაობ. თორე ვერ მოიშურებ საერთოდ მთელი ცხოვრება. ჰა? არ უთხრა შენს კიდე. გამარჯობას. გოდერძი. წავითი. ეს აქ სასიამოვნოა. ჩვენთვისაც ეს ირაკლი ლაშა. ძალიან კარგი. ჩვენ ჩვენ ყველანი ამირანის ძალიან ახლო მეგობრები ვართ. სასიამოვნოა. ჩვენთვისაც. ჩემთვისაც გოდერძ. ესე ლუდს დავლებდი რა. მოგიტანთ? მეც მოგიტანთ გოდერძ. ლაშა, ლაშა. ისე საერთოდ არ გავს ამირანს, ჰა? აბა, ისე რო არ ვიცოდი ამირანის ძმა როა, ვერც მივხვდებოდი თუ ამირანის ძმა. აბა. იმას უფრო გავს პრედ პიტს. მიდი, ეხა შეუტიე შენ უფრო. აი ეხა დიდხანს გელოდოთ? მოგვაქვს. მოგვაქვს. მოგვაქვს გოდერძ. შენა? სად მუშაობ? უპასუხე ლაშა. უმუშევარი ვარ მე დროებით. შენ სად მუშაობ? უპასუხე აა სხვაგან. მხატვარი ვარ მე. მხატვარი რაღაცეებს ვხატავ. კაი, კიდე კაი ექიმი არა ხარ. მაგრად ვერ ვიტან მაგ ხალხს რა. უი არა, არა, რა ექიმია? რა ექიმი? არა, ვეც ვერ ვიტან ექიმებს. გოდერძ. რას ლაპარაკობთ? ექიმი კი არა. ჩვენ როგორ არ გვიყვარს მე ექიმი კი არა, საერთოდ ეგ სფერო არ მიყვარს. აი ვახო მეხვეწება, მოდი იმუშავე ამ სფეროშიო, მაგრამ რა შანსი არ არის ეს გოდერძ. შენ ჩემ ძმასთან ცხოვრობ, არა და ბინის ქირას უხდი, ხო? ახლობლები არ გეხმარებიან? როგორ არ ეხმარებიან? როგორ არ ეხმარებიან? დაეხმარებიან, ყოველთვის დაეხმარებიან. კიდე რამე ხო არ მოგართვათ, გოდერძ? არა. შენ რა ქვია? ლაშა. საათი გაქვს? 9 ხდება. არა, დრო კი არ მაინტერესებს. მოიხსენი და მომეცი ერთი. მიდი, მიდი. მიეცი, მიეცი. კი. მოკლედ, ჩემი ძმა როგორც ჩანს, მაინც არ მოდის. მე წავედი. ხო და თუ მოვიდა, უთხარით, რომ ვიყავი ველოდე და არ მოვიდა. არ გიშვებ? რა თქვი ბიჭო? პატივცემულად ვერ გაგიშვებ. ეხა აქეთ გამოვიწიე სანამ ამ სახლს რამე დაუშავე რა. სხვათა შორის ეს კაი გაკეთებულია. ჩემი ძმის ხელობაა, ხო? დიახ. მოგწონს? აღფრთოვანებული ვარ. იქ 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 იქ. მერე თუ მოგწონს, ცოტა ბევრი უნდა გადაგიხადა. რა ქნეს? რანაირად გაუშვით რა უყოთ ეხა ამინას რა შენ დაგეჭირა თუ მაგარი იყო. არა ეხლა არაფერი ისეთი საათი არ იყო ჩემმა მეორე ცოლის ძმამ მაჩუქა. ისე მეტი უნდა გადამეხადა ამირანისთვის მე. კაცი რო გაგიკეთებს რემონტს უნდა დააფასო. მიდი. მიდი რა, კაცო, მიდი. რა უთხრა მე ამირანი რო იყოს რა. მიდი, მიდი. ვა. ამირანი. ჩემი ძმა სად არის? გოდერძი ვერ დავაკავეთ. წავიდა, გაიქცა. მომისმინე? ვერა ხარ შენ რა? რატო? რატო და ამდენი ხანი არ უნდა გვცოდნო ჩვენ ძმა რო გყავდა ვერ მოიფიქრე ხო რო გეთქვა? ეგეც მე მოვიფიქრე. ისა ეხლა მე წავალ, თუ დავეწიე ჩემ ძმას, ხო კარგი. თუ არა და აქ თუ მოვიდა, უთხარით რომ დამელოდოს. კარგი ხო? ხო. ისე რა სხვანაირები ხარ შენ და შენი ძმა? ძალიან მაინტერესებს თქვენი ერთად ნახვა. <laughs> ნახავთ ლაშა, ორივეს ერთად ვნახავ კი. მოიცა, მოიცა. რა? გოდერძი, ხო? მოდი აქ შენ. მოდი აქ. გოდერძი, ხო? შენ ეს დაიჭირა მე იმას მივხედე. მოდი აქ. ლაშა. ლაშა. ხო, ადაქი უკეთესად ხარ? უკეთესად კი არა, უარესად. რა? რა მოხდა? გამოძახე რა სასწრაფოს რა. როდო? მე მგონი სიცხე მაქვს მაღალი. როდოა ხო? ხო. ისა. ეხლა ვიწექი. კი. ვთვლებდი. ა? ხო და ვიგრძენი რომ ვიღაცა შემოვიდა ოთახში. რას ლაპარაკობ? ხო. ხო და თვალები რო გავახილე სათვალე გვერდზე მედო. მა თვალები რო გავახილე ესე რო დავაკვირდი, თავიდან შენ მეგონე. მე. ხო. ხო. მაგრამ მერე რო გავიკეთე სათვალე, ხო? ულვაშები გქონდა. აჰა. ხო, ქუდი ეხურა და გრძელი ესე თმა უჩანდა ესე. აჰა. ხო და და რა? ვკითხე მერე. რა? ვინა ხარ მეთქი? რა? ხო. იცი რა მითხრა? აა. იუზას ახალგაზრდობა ვარ. ხო და თამარს ძინავს და გამოუძახე რა აქედან სასწრაფოს გეუბნები ცუდად ვარ რა. გამოუძახე.